ბათუმის გენერალური განაშენიანების გეგმის პირველადი მონაცემები განიხილეს დღეს პროექტზე მომუშავე ჯგუფის წევრებმა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. ასევე მოისმინეს მათი რეკომენდაციები და რჩევები ქალაქის განვითარების სამომავლო სტრატეგიის შესამუშავებლად. პროექტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი არ გამორიცხავს, რომ მერიას გენერალური გეგმის შემუშავებამდე გარკვეული ტიპის სამშენებლო ნებართვების გაცემაზე შეზღუდვის მოთხოვნით მიმართონ. მამკო საუქვაძის თქმით, ქალაქში ქაოსურ მშენებლობაზე მისი იერ სახეც მიუთითებს და ამიტომ საჭიროა ყველა მიმდინარე პროექტის, მათ შორის გახმაურებული მშენებლობების დეტალური შესწავლა და ანალიზი. რომელი ობიექტია ქალაქისთვის შეუსაბამო, ამაზე სპეციალისტები უკვე საბოლოოდ დასკვნაში მიუთითებენ მას შემდეგ, რაც ბათუმის გენერალური გეგმა მზად იქნება. სამისოთ პროექტზე მომუშავე კომპანიას 360 დღე აქვს. ქალაქის სტრატეგიული სახელმძღვანელო დოკუმენტის მომზადება მერიას დაახლოებით 2 მილიონი ლარი უჭდება. მე პირადად როგორც გარემოს დამცველს და ეკოლოგს კონდა შეკითხები ქალაქ ბათუმში არსებულ ატმოსფერო ჰაერის ჯანსაღ მდგომარეობასთან დაკავშირებით, ფონორ მონაცემებს, რომელიც ქალაქ ბათუმს არ გააჩნია, ასევე უსისტემო გამწვანებაზე, რომელიც საკმაოდ ესე ვთქვათ ქაოტურად მიმდინარეობს და არაგეგმა ზომიერად და არარსებულ მონაცემებზე ინვენტარიზაციის კუთხით დაისახა კონკრეტული ხონინძებები, გამოთქმული იქნა მათ შორის ჩემი მხრიდანაც კონკრეტული რეკომენდაციები ეკოლოგიური მდგომარეობის მიტიგაციის კუთხით. ვფიქრობ ეს დოკუმენტი იქნება გათვალისწინებული, მათ შორის ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით. ვფიქრობ საკმაოდ ნაყოფიერი და ესე ვთქვათ კარგი შეხვედრა იყო. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მივიღოთ ის კვლევითი მასალები და დავამუშაოთ ანალიზისთვის, რაც უკვე ამ ეტაპზე გავაკეთეთ და კიდევ ორი თვე გვექნება ამ კვლევების დასასრულებლად. და შემდგომ ამისა ჩვენ ნახავთ აი პირველი ეტაპის დასრულების შემდგომ რა აუცილებლობები წარმოიშვა იმასთან დაკავშირებით, რომ ანალიზის პროცესში და შემდგომ უკვე ხედვის ჩამოყალიბების პროცესში გარკვეულწილად თუ იქნება ამის საჭიროება, რომ გარკვეული შეზღუდვები იყოს ნებართვების გაცემასთან დაკავშირებით. რა სახის ობიექტებზე იქნება, ახლა ბუნებრივია ყველა ობიექტზე ეს არ უნდა გავრცელდეს, ამიტომ სწორედ აი ამ პროცესში მერიასთან ერთად განვიხილავთ ამ საკითხს და მივიღებთ გარკვეულ გადაწყვეტილებებს.